უკვე გამართული აქციები და სამომავლო გეგმები არასამთავრობო ორგანიზაცია მერცლოვნება საზოგადოების უფლებებისთვის კონფერენცია გამართა. შეხვედრაზე 4 იანვარს საქართველოს სხვადასხვა ქალაქში გამართული აქციების ეფექტურობა შეჯამდა და სამომავლო გეგმები დაისახა. ორგანიზაცია 20 იანვარს თბილისში კიდევ ერთი აქციის გამართვას გეგმავს. კონფერენციის მონაწილეები აცხადებენ, რომ საქართველოს პრეზიდენტს უფლებამოსილების ვადა ამოეწურა და ის თანამდებობიდან უნდა გადადგეს. ეს ისტორიაში უპრეცედენტო შემთხვევა განხორციელდა. ერთდროულად 27 ქალაქსა და რაიონში ერთსულოვნად ერთ დროს ჩატარდა საპროტესტო აქცია და ის სასიგნალო და გამაფრთხილებელი ულტიმატუმი წარედგინა პრეზიდენტს ხალხის ნების დასადასტურებლად. ჩვენ არ ვაპირებთ უკან დახევას სააკაშვილმა, პრაქტიკულად გამოაცხადა, რომ ის არაპირებს ჩვენი ულტიმატუმის მიღებას. თანაც ეს გააკეთა სამარცხვინო სამების ტაძარიდან გამოსვლის შემდგომ და თქვა, რომ ხელისმოწერებს მეც ვიწყებო და რაღაც მე გავუგებარი ხელისმოწერები დაიწყო. ჩვენ მივდივართ სწორი გზით, კონსტიტუციური გზით.